საღა მშვიდობის ამელია, რა დაგიმართა? ყველაფერი კარგადაა. გადაწყვიტე ოდნავ გარეგნობა შემეცვალა. დავიწყოთ გაკვეთილი უკვე. კარგი. გახსენით რვეულები და ჩაიწერეთ გაკვეთილის თემა. მასწავლებელმა მოგვწერა. მგონი დავალება შეამოწმა. და რა ქულაა? რა? 2F. რას გულისხმობ? შეუძლებელია, ალბათ ძალიან გადავაჭარბეთ. ამელკა ამას არ გვაპატიებს. ეს მან დაიმსახურა, მან ჩვენი კოსმეტიკის ჩანთა აიღო და ტანსაცმელი დაჭრა. როგორც ჩანს, ეხლა ნამდვილად პრობლემებში ვართ. რა მოხდა? ამელკას მალე გაკვეთილი ეწყება ზუმში. რა გავაკეთოთ? არ ვიცი, მაგრამ დასწრება სავალდებულოა. თორემ კიდევ ერთ F-ს მიიღებს. მოდი ასე მოვიქცეთ, შენ ამელკას ადგილას იქნები. როგორ გგონია ვერ მიხვდებიან? ეხლავე შეგნიღბავ. ტადამ! ნიღაბი, სერიოზულად? სხვა ვარიანტი გაქვს? არა. კარგია. რაღაცა აკლია, მოდი ეს გაიკეთე. არა, არა, არა. ჩქარა მალე გაკვეთილი დაიწყება. ტანსაცმელზე რა ვქნათ? ერთი წამი, აი ეს ჩაიცვი. დარწმუნებული ხარ რომ მომერგება? მოიზომე. მხოლოდ ასე შეიძლება. მოგვიანებით გავიცინებ. გართე პლანშეტი. სწრაფად დაჯექი. საღა მშვიდობისა, ამელია, რა დაგიმართა? ყველაფერი კარგადაა. გადაწყვიტე ოდნავ გარეგნობა შემეცვალა. დავიწყოთ გაკვეთილი უკვე. კარგი. გახსენით რვეულები და ჩაიწერეთ გაკვეთილის თემა. მიდი, გადაშალე რვეული. ეს ყველაზე გრძელი 45 წუთი იყო ჩემს ცხოვრებაში. წარმომიდგენია, მაგრამ კარგად გამოგივიდა.